good money, რომელიც 90%-იანია. რამოდენიმე პრობლემა შეიძლება იყოს ასეთი. აი მაგალითად დაჩვენებს EE0, რომელიც ამბობს, რომ რამოდენიმეჯერ ეცადა და ვერ ჩაერთო. ამას ამბობს. პირველი შეცდომა ის არის, რომ აქ არის მოკლე 90-იანი. ეს არ უნდა იყოს მოკლე არც ერთ შემთხვევაში, უნდა იყოს გრძელი, როგორც აქ არის. ესეთი 90-იანი, ეს 90 აუცილებლად გამოსაცვლელი იქნება. ეხლა, რა თქმა უნდა, flame sensor ეს ჩვეულებრივი ამბავია, ეს დავწმინდე. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აი ამ good money-ს გამათბობლებს ჭირს ერთი პრობლემა, რაც დროებით ტესტის რეჟიმში, რასაც ვაკეთებთ, არის pressure switch-ი, რომელიც შეერთებული არის აი აქ, ერთი pressure switch-ი და მეორე pressure switch-ი, რომელიც შეერთებული არის თვითონ ინდუსერზე. აი უბრალოდ გადავანაცვლებთ ხაზებს. მარცხენა pressure switch-დან მარჯვნივ გადმოგვაქვს, მარჯვნიდან მარცხნივ გადმოგვაქვს. და თუ ამან იმუშავა ტესტის რეჟიმში, ვიცით, რომ გამწოვთან არის პრობლემა. ეს ვიცით. ეხლა ზუსტად ამას დავტესტავთ. და ვნახავთ, ესე იგი, flame sensor-ი უბრალოდ ისე გავწმინდე ყველა შემთხვევისთვის. ეხლა გადავანაცვლებ pressure switch-ებს და ვნახავთ თუ იმუშავებს. ეხლა კიდევ სანამ გადავანაცვლებ აი ამ pressure switch-ებს, აქ წერია, რომ აი თვითონ operation-ის დროსაც მოხდა failure რა, flame-ი დაკარგა. მაშინ როცა მუშაობდა. ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ მარჯვენა მხარეს, რომელიც არის ეს ფერი, გადაგვაქვს ეს მეორე ფერი, ყვითელი, მარცხნივ გადმოგვაქვს ნაცრისფერი. ახლა ვნახოთ ეს რა სიზამს და როგორ იმუშავებს, იმიტომ რომ რამოდენიმე საათის დაკვირვების შემდეგ აღმოვაჩინეთ აი ზუსტად ამ გამათბობლებზე, რომ ეს პრობლემა არის. ველოდებით თუ რა სიზამს კიდევ ერთხელ ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ ტესტის რეჟიმში და არ დატოვებთ აი ასე როგორც ახლა გადმოვანაცვლებთ უკან. რაც შეეხება გამწოვს, აი აქვე გამოსასვლელში, როცა ზღუდავთ გამოსვლას, უკვე მას შანსიც კი აღარ აქვს, რომ ჰაერის flow გააკეთოს. აქვე უკლავთ და ტურბულენტობა აქვე ხდება. ეხლა ეს რომ იყოს სადღაც სხვაგან, მაშინ კიდევ რაღაც შანსი არის, რომ აი ამ ჰაერმა ერთიანად მიწოლილმა ჰაერმა, ასე ვთქვათ, რაღაც გაიტანოს, მაგრამ აქ დასაწყისშივე ეს ყველა შემთხვევაში პრობლემაა. რა თქმა უნდა, აქ ზონები არის, ველოდებით ზონის control boards, როდის ჩართავს მის მიხედვით. ამ შემთხვევაში ამბობს, რომ ჯერჯერობით არის IDL, ანუ ელოდება ზონის control board-ზე.
გვიჩვენებს რომ ზონა 1, 2 და 3 ფაქტიურად სამივე ეს ახლა ჩართო ამას ცოტა ტაიმერი აქვს რომელთაც მაგალითად ზონა 1 ჩართო ახლა სასურველია რომ ზონა 2 და 3-ც ჩართული იყოს ზონის კონტროლ ბორდის მიხედვით ეს ერთი ზონა საერთოდ არ რეაგირებს როგორც ჩანს უფრო სწორად ახლა იღება აი ეს მოძრაობს როგორც ჩანს მოძრაობს და ვნახავთ რა სისხლს ეს ან გაიღო ან დაიკეტა სხვა ზონებიც ვნახოთ არის მეორე ზონა რომელიც ალბათ არის ღია და მესამე ზონა რა უნდა ჩაითო ეხლა ვტესტავთ ჯერჯერობით ჩვეულებრივად მუშაობს, გადმოვანაცვლებთ უკან და ნახავთ რა სიზამს ამის შემდეგ. მთელი არსი ამ ვიდეოს იყო მასში რომ გავარკვიოთ ეს pressure switch-ები თუ რაიმე პრობლემა არის აი ამ pressure switch-ებთან. და ზუსტად მაგიტო გადავანაცვლეთ რომ ნახოთ მუშაობს, დავუშვათ დაველოდებით თუ კარგად მუშაობს, შემდეგ უკვე გადმოვანაცვლებთ და ვიცით რომ პრობლემა არის გამწოვთან და pressure switch-ები უბრალოდ აღიქვავენ აი ამ პრობლემას და თიშავენ გამათბობელს.